ახლა მინდა ფიზიკურ თავის სკილზე გადავიდეთ. როგორც აღმოჩნდა მეგობრებო, საქართველოში ყველა მეექვსე ადამიანს ტკივა თავი. ახლა ჩვენ შეგვიძლია ერთად ნახოთ ეს ციფრები, მოკლედ. ყოველი მეექვსე ადამიანი დაავადებულია შაკიკით. ყოველი მესამე ადამიანი დაძაბული თავის ტკივილით გამოირჩევა. ასევე ყოველი მე-13 ადამიანი სიცოცხლის ნახევარს თავის ტკივილში ატარებს. და აქვე გეტყვით ალბათ ამერიკის შეერთებული შტატები და ევროპა მასშტაბით იცით როგორ აღემატება საქართველოს, სწორედ იმ ორ ქვეყნებზე მე 200-250%-ით მეტ ადამიანს ტკივა თავის საქართველოში. აი ეს სავალო მდგომარეობაა დღეს საქართველოში. მე ალბათ ვარ ყოველი მესამე ადამიანი, რომელიც განცდის თავის ტკივილს. სწორედ ამ თემას ეძღვნება ნევროლოგი გიორგი გეგელაშვილის ახალი წიგნი, რომელსაც ასე ქვია უცნაური თავის ტკივილი და ამ წიგნის მეშვეობით ჩვენ უცნაურ თავის ტკივილს საცნაურად გადავიქცევთ და სწორედ ამ თემით უნდა გავაგრძელოთ ჩვენი გადაცემა. კი ბატონო, როგორ ვიცხოვროთ ტკივილის გარეშე, ამ თემაზე სასაუბროთ თავად ავტორი უნდა მოვიწვიოთ. გიორგი გეგელაშვილი არის ჩვენთან ერთად. მოგძანდით ბატონო გიორგი, გელოდებით სტუდიაში. მოკლედ სამწუხარო სტატისტიკა ნახეთ, ჩერის კუთხიდან შემოგვიერთდა ბატონ გიორგი, მოგძანდით. რედაქტორი თავი ამტკიდა დანახვაზე. თავი და დაგიამდეთ თავი. კი, ნანიკოსაც დავამდება, დარწმუნებული ვარ, მოკლედ სამწუხარო სტატისტიკა ვნახეთ და გავიგეთ, რომ 200%-ით მეტ ადამიანს ტკივა თავი საქართველოში, ვიდრე დასავლეთის ქვეყნებში. ცოტა უცნაური სტატისტიკაა, კი. ჩემთვის ცოტა გაუგებარია. გავრცელება არის 2ჯერ და 2.5ჯერ და 3ჯერ მეტი იქ ზოგიერთ ქვეყანასთან შედა განვითარებულ ქვეყანასთან 3ჯერ მეტი თავის ტკივილი არის გავრცელებული და პროცენტულად. აი და რა არის ამის მიზეზი? ამის მიზეზი არის გახლავთ საერთაშორისო ექსპერტების შეფასებით არასწორი დიაგნოზი და არასწორი მართვა. ამაზე აუცილებლად ვილაპარაკებთ ჩამოთვლითი არასწორ დიაგნოზებს, რომელიც ხშირ შემთხვევაში ისმევა. ახლა კი რეკლამას უნდა დაუთმოთ დრო და რეკლამის შემდეგ ამ წიგნზე და ამ პრობლემაზე გავაგრძელებთ საუბარს, დაგველოდეთ სულ მალე დაგიბრუნდებით. ფენომენი ნევროლოგ გიორგი გეგელაშვილის ახალი წიგნი უცნაური თავის ტკივილი. მოკლედ ძალიან საინტერესო თემაზე ვაგრძელებთ საუბარს. ბატონო გიორგი არის ჩვენი სტუმარი. ბატონო გიორგი, ჩვენ ის რომ პრობლემა საკმაოდ მწვავედ გას ქვეყანაში გავიგეთ და ნანიკომ ძალიან საინტერესო სტატისტიკური მონაცემები უკვე გაგვაცნო. ხშირ შემთხვევაში, როდესაც თავი ტკივა ვიღებთ ტკივილ გამაყუჩებლებს, ამ დროს შესაძლებელია რომ რაიმე ძალიან სერიოზული გამოგვეპაროს. სერიოზული თავის ტკივილი საბედნიეროდ იშვიათია, მაგრამ თითოეული სერიოზული თავის ტკივილის უკან ადამიანი დგას და შესაბამისად ექიმს არ აქვს უფლება გამოიპაროს სერიოზული თავის ტკივილი. არ უნდა გამოიპაროს, მაგრამ ძალიან ხშირად ხდება, რომ ერთ თავის ტკივილს ეს რა ამოიღებ ბატონო გულ. აი ეს არის ზუსტად ფაქტორად სანიშნეს მოსაწვე დელეგატებს. აჰა. თავის ტკივილის საზოგადოების პრეზენტაცია ჰქონდა, ყრილობა და იქ იყო ამ წიგნის პრეზენტაცია და ესე დაურიგდათ. აი ეს არის პროგრამა, რომელშიც იყო ეს ბარათი, რომელიც მე სანიშნეთ გამოადგებათ დელეგატებს. აქ ძალიან საინტერესო რამ არის უკანა გვერდზე, მე მაყურებელსაც ვაჩვენებთ, თუ შეიძლება თქვენ რომ გითხრათ თავად. აქ რა არის დაწერილი, აბრევიატურა არის, რომელიც განმარტავს თავის ტკივილის რაღაცა სხვადასხვა ნიშნებს. თქვენ თავის ტკივილის საგანგაში, ანუ ეს არის სამახსოვრო ექიმებისთვის. ესეთი სამახსოვროების კულტურა შემოსულია მედიცინაში, ვინაიდან მედიცინა ესეთი ბევრ დამახსოვრებას საჭიროებს, იქ წამლები, სიმპტომები რაღაცა და ამას უცხოურად მნემონიკები ქვია, სამახსოვრო, როდესაც აი ამ ცნობილი სიტყვის ცნობილი სიტყვა ვერტიკალში სტრიქონებში ნიშნავს იმ გაფრთხილებებს, რომლითაც ექიმი ფრთხილად უნდა იყოს. ფრთხილად თავის ტკივილის საგანგაშოა, ანუ როგორც მივხვდი, საგანგაშოა თავის ტკივილი თუ სრულად უჩვეულოა. თუ ასაკი არის ადამიანის 50-ის აკეთიკით, ანუ 40 და 60-მდე ალბათ. 50-ზე მეტი ან 10 წელიწადზე დაბალი. განსაკუთრებით სარისკო ჯგუფია ეგ. განვითარება და თავზარდაო, თავზარდამცენია, ანუ უეცრად წამებში უძლიერესი ტკივილის გამოყენება. შაკიკს რო ეძახით, თუ ის კიდე სხვაგან. შაკიკი არა, შენ წარმოიდგინე, შაკიკი არასდროს უეცრად არ იწება. ნელა ნელა დაიწყება. და როცა ამბობენ რომ დილით ავდექი და თავი უცბად ამტკივდა, კი არა ამტკივდა ტკივილმა იწყო მომატება. ტკივილი 4 საათზე, 6 საათზე იწყება და როცა უკვე გაუსაძლის იქნება, მაშინ ამიძებს და თავის ტკივილის გამო არავინ იმწუ შექიმს არ მიმართავს ხოლმე. წაიკრავენ თბილსა იდებენ რაღაცა და
მომიშუშ და მომიამდა ამბობენ. აი თუ აქ ჩამოთვლილ საგანგაშოაში რომელიმე სიმპტომია, მას სასწრაფოდ უნდა მიმართოს ექიმს. შეიძლება რომ ჩამოთვლა, მოკლედ მაყურებელიც მისმენენ თუ ანამნეზი დამძიმებულია, ანუ გარდა იმისა რომ თავი გთქვათ კიდევ დამძიმებული ნიშნავს რომ მაგალითად თუ აქვს რაღაცა სისტემური ინფექცია, თუ აქვს რაღაცა სისხლის შედედების ავადმყოფობა, თუ არის ტრავმა ანამნეში, თუ არის დაავადებული რომელიღაცა ცნობილი პათოლოგიით, ან გამოიწერა საავადმყოფოდან მაგალითად, გაიკეთა ოპერაცია და ცოტა ხნის უახლეს წარსულში აქვს ოპერაცია გაკეთებული. თქვენ ტრავმა თქვით, ანუ ტვინის შერყევა თავის დარტყმა თუ რამე სხვა ტრავმაზე აქვს საუბარი? ნებისმიერი ტრავმა, ნებისმიერი ტრავმა, რომლის მერე რაღაცა პერიოდის გავლიდან მალევე იწება ტკივილი, რომელიც არის უჩვეულო, სრულად უჩვეულო, განსაკუთრებით აი მასაკობრივ ჯგუფებში, განსაკუთრებით თუ იგი თავზარდამცემია, განსაკუთრებით თუ პოზიცია ტკივილს ცვლის, მაგალითად დაწოლის და ადგომის დროს თუ იცვლება, ღეჭვის დროს თუ იცვლება. აი, ღეჭვის დროს თუ იცვლება. ფაქტიურად, რეალურად ეს არის საერთაშორისო მასალაზე დაყნობით, მეცნიერული კვლევების დაყნობით, გამოცემული სრულად ქართულად ამეთყველებული გამაფრთხილებელი ნიშნები, რომლის დროსაც ექიმის ფიზლათ უნდა იყოს, საზოგადოებაც ფიზლათ უნდა იყოს, 112-ის დისპეტჩერის ფიზლათ უნდა იყოს და მასმედიას ფიზლათ უნდა იყოს. ერთი კითხვა მაქვს, ეს ვისთვის არის? უფრო იმათთვის, ვისაც თავი ქვეყნებია თუ ექიმებისთვის? არა, ეს არის ყველასთვის. ყველასთვის. ანუ ეს გამოადგება ექიმსაც, უბრალოდ არა ექიმს ჭირდება მცირე განმარტებები, რაც ნიშნავს მაგალითად აი ეს კლინოსტატიური, ან ორთოსტატიური. ორთოსტატიური. დანარჩენი უკვე ყველასთვის საჭირო და გასაგებია. ნუ დიდი იმედი მაქვს, რომ ექიმებმა ეს რაღაცა ექიმებისთვის შეერკვევი. დანარჩენი თვითონ წიგში წერია მაგ ბარათის თითო რო სტრიქონი ანთებული რო არის, რა უნდა გააკეთოს ექიმმა, რა თქმა უნდა ექიმს მოეთხოვება ბევრად მაღალი დონე. მაგრამ ბატონო გოგიტა, ხშირი არის, როდესაც არასწორი დიაგნოზი ისმევა და რაღაცა სხვა რაღაცებს მიაწერენ ხოლმე თავის ტკივილს. თქვენ თავად წერთ რომ ყველაზე ხშირად შეცდომების მაგალითებია, მოკლედ თავი ტკივა, ესე იგი შიდაქალის ცნება გაქვს, ან სისხლძარღვების შევიწროება, ოსტეოქონდროზია, ან თავის ტვინში ჟანგბადის მიწოდება არ ხდება, მალების წანაზარდების ბრალია, კისრის გამრუდება, ატლანტა პირველი მალა, აი ამოვარდნაა ზედა, აპერტურის სინდრომია, წნევის თამაში, ნერვების გაციება. ეს ყველაფერი მცდარია, რასაც ეს ყველაფერი მცდარია, ანუ მცდარი დიაგნოზების, როდესაც საერთაშორისო ანალიზი გაკეთდა, რატომ არის ამდენი, ანუ 8%-მდე რატო არის, როცა ამერიკაში დაუშვათ 3-3-ა, ევროპაში 2. ხო, როგორ ახლა 2.5-ჯერ, ანუ 250%-ით და 300%-ით მეტი სიგლახე ღმერთმა გვაშოროს, ხო? და რისი ბრალი ყოფილა? მერე ჩატარდა ეპიდემიოლოგიური კვლევა, აა, შაგეგის მაღალი დაფარვის ზონაში ვართ. კი ბატონო, მაგრამ ასეთივე დაფარვის ზონაშია მთელი ევროპა. ჩრდილოეთის ქვეყნები, კანადა, ჩრდილოეთ ამერიკა ზოგადად, ევროპის ცივი ქვეყნები, აფრიკაში კი ბატონო ნაკლებია და ქრონიკულის ნაკლებია, მაგრამ ჩვენთან უფრო თითქმის იგივეა, რაც ევროპაში. პირველად თავის ტკივილები, მაგრამ გაქრონიკულებული, გააავებული, გამუდმებული, წამაზე დამოკიდებულების მქონე და წამლის ავადმოხმარებით გაგრძელებული, შემდეგ პირველად ტკივილი გაგრძელებული. ანუ არასწორი დიაგნოსტიკა არის. ეს არის არასწორი დიაგნოზი, ეს არის ყველაზე დიდი მენტალური შეცდომა, რომელიც საქართველოს მედიცინაში სუფევს. ვინაიდან პროკომუნისტურ პერიოდში ცდილობდნენ იდუმალების მატერიალიზაცია მოეხდინათ. და ეს შეცდომა იყო, ანუ საბჭოთა მედიცინა არ აღიარებდა პირველად თავის ტკივილს. უკაცოდ რომ განმარტოთ ასევე, როცა დაასრულებთ ასის პირველად და მეორად თავის ტკივილს შეიძლება. აი ზუსტად კარგია რომ ეს შემახსენე, ვინაიდან ფაქტიურად რასაც საუბრობთ, ეს არის მეორადი პირველადი. ანუ საბჭოთა კავშირს უნდოდა რომ ყველაფერში ყოფილიყო თავის ტკივილი მეორადი. სიმპტომი ყოფილიყო რაღაცის. რატომ? რა იყო ამის მიზეზი რომ თავის ტკივილი მეორადი იყო? ამის მიზეზი ამის საბჭოთა კავშირი უნდა მაგის. თავის ტკივილი არის სამლებოდა, მაგალითად ცუდად ისავლებოდა ალცგეიმერის დაავადება. ეს ცნობილია. ჩვენი თაობა ისე გავიზარდეთ, გვეგონა რომ სიზარღვანი დემენცია არის. საბჭოთა კავშირში სექსიც არ იყო რომ გეკითხათ, მაგრამ გეკითხა და რა თქმა უნდა. მე რა გაჩნდა და თურმე რამდენი რამე ყოფილა და ჩვენ არ გვეგონა და ანუ იმ ცნობილი ანეკდოტის არ იყოს, ჩვენ რო გვეგონაო ორგაზმიო ქონიაო, თურმე ბროხული ასმის შეტევა ქონდაო. ანუ დაახლოებით ასე დღეში ჩავარდით. რო საბჭოთა იდეოლოგია გვავალდებულებდა ექიმს დაგვესვა დიაგნოზი და შესაბამისად გამოგვეკლია. ანუ ეს ყველა შეცდომა რა უნდა გვეპოვა და რა უნდა იპოვო შაგეგის დროს, ხო? არც ერთი გამოკვლევა არ, რა უნდა იპოვო დაძაბული ტიპის თავის ტკივილს, ვერაფერს ვერ იპოვი. რა უნდა იპოვო ჯგუფური თავის ტკივილს? და რა უნდა ქნა? ვერ იპოვე, მაგრამ არაფერი, ნუ პირველადი ეს ტკივილი და ჩემო ბატონო, პირველადი ტკივილი არ აქვს სტრუქტურული დაზიანება ანატომიური, არა, მოლეკულის დონეზე ყოველთვის ხდება, არაფერის გამო არაფერი არ ხდება, მაგრამ კლინიციストი ვერ პოულობს, მაგრამ
საბჭოთა აპარატი, საბჭოთა რენტგენის აპარატი პოულობდა წანაზარდებს. ამიტომ შემოვიდა ოსტეოხონდროზი. ანუ დაახლოებით ეს ნიშნავს, რომ სოფელში ნასამართლებ კაცს ყველა დაავადებული, ყველა დანაშაული, რომ აღებინო თავის თავზე. როცა არ იცი დამნაშავებინა. ჩვენ თვითონ შეგვიძლია მივხვდეთ, რომ ვერ აქ თავის ტკივილთან გვაქვს საქმე, თუ უბრალოდ პირველადია, ანუ შარი. იცი და მოდი დავაზუსტოთ, არის თუ არა მაგალითად ნაბახუსებზე თავის ტკივილი ვერ აგი. თუ სიცოცხლე გაგიმწარა, იმ დღეს ვერაგს დაუძახებ, მაგრამ თუ გადაიარა ყველაფერმა, მერე ვერაგი არ არის. ანუ სახიფათო არ არის. ვერაგი ნიშნავს, ვერაგი ნიშნავს აი აქ გამაფრთხილებელი ბარათით, ჩვენ ვაფრთხილებთ ექიმებს არ გამოეპაროს ანევრიზმა, სიმსივნე, ესა აბსესი და ასე შემდეგ, მაგრამ საბედნიეროდ 1000-ში 10000-ში ერთს აქ ვერაგი ამ თვალსაზრისით, რომ სიცოცხლეზე საშიში. დანარჩენი არის ან უბრალო მეორადი, ან მეორადი ნიშნავს, რომ მაგალითად გაციებული ხარ და აქტიკვდა თავი, ან ნაბახუსებზე ხარ, აქტიკვდა თავი, ან გადაიღალე და აქტიკვდა თავი, ქშია და აქტიკვდა. ეს არის მეორადი, ანუ მიზეზი არის შიმშილი, მაგრამ პირველადი, რომელიც ჩვენ ავცნობთ პირველად, მაგრამ პირველადი ვცნობს ჩვენ და სერიოზულადაც ვცნობს და ზუსტად რო არ ვცნობთ პირველად, ამიტომ ისინი მე ქრონიკულდება და გამუდმებული როდესაც ხდება, ამიტომ მიდის მედიკამენტების ჭარბად მოხმარებაში და უკონტროლო ხმარებაში. მაგრამ ეს მედიკამენტი ალბათ კიდე სხვა რამეს გვიზიანებს და რა თქმა უნდა, და აი თქვენ წინა სიუჟეტში აჩვენეთ აპარატზე დამოკიდებულება, თამაშზე დამოკიდებულება, უკვე ხდება წამალზე დამოკიდებული და ყალიბდება მდგომარეობა, როდესაც წამას რო სვამს, კარგად კი არ ხდება. წამას სვამს იმიტომ, რომ ცუდად არ იყოს. ეს არის ყველაზე საგანგაშო. ანუ ეს არის უკვე ქრონიკული. ანუ რო არ დალიოს წამალი, ტკივილგამაყუჩებელი იქნება ცუდად, ამიტომ იძულებულია ყოველდღე მიიღოს წამალი. და სინამდვილეში უნდა დალიოს საპრევენციო მედიკამენტი, ანუ თავიდან უნდა აიცილოს ხშირი შეტევები და აღარ დაჭირდება შემდეგ აი ესეთი ტკივილგამაყუჩებელი. მაგრამ ბატონო გოგია, თქვენ პირველად ტკივილი, მეორად თავის ტკივილი. აქ არის სამი თქვენივე წიგნი, პირველი შაკიკი საიდუმლო, ეს პირველადია. ესეც ეს პირველადი თავის ტკივილია, ანუ ეს არის შაკიკი, რომელზედაც შაკიკი საიდუმლო, ესეც ფსიქოლოგებმა დაარქვეს, მე მეწერა საუბრები შაკიკზე და ეს ყურადღების გამახვილებისთვის, ვინაიდან თავის ტკივილის წამლებზე კი არ არის საუბარი, თავის ტკივილის კონალობა ძალიან იაფიჭდება და ყოლევაც არ არის, ერთი თავი გადაიღე დაუშვათ, ისიც ყოლას არ უღებთ ჩვენ თავს. არა, ცხადია, რომ ამის მიმართ ხარ მოქცემს თქვენ და ლაბორატორიული გამოკვლევის თუ რაღაცა აი უბრალო გამოკვლევები ჭირდება. სამაგერიოდ მართვა არის რთული. აი როგორ უნდა ვმართოთ? იმიტომ უნდა ვმართოთ როგორ? 385 თავის ტკივილია დღეს აღწერილი მსოფლიოში. რამდენი? 385 და არის პირველადი თავის ტკივილები, არის მეორადი. აი დაძაბული შაკიკი 30 32-მდეც ადის თავის ტკივილი. აქ უბრალოდ ორსულობის დროს ორსულების თავის ტკივილი უბრალოდ გვაქვს ცალკე, ვინაიდან ორსულებისთვის ყველა წამალი არ შეიძლება. პირველად ეს ნიშნავს, კიდევ ვიმეორებ, როდესაც არ არის ორგანული მიზეზები. მაგრამ თქვენ მკითხავთ, კი ბატონო, კომუნისტებს უნდათ რომ ესე იგი რაღაცა ყველაფრისთვის ეპოვნათ მიზეზი და ხო არის წანაზარდები დაუშვათ ოსტეოქონდროზი. ერთი ოსტეოქონდროზი, ეს დიაგნოზი არის ყალბი. სიამდვილეში ის არის სპონდილოზი, მაგრამ დავანებოთ თავი, ხო არის მარილები. რა შეშია მარილები? მარილები არის ის, რომ ყოველას აქვს. შესაბამისად, თუ ყოველას აქვს 20 წლის მერე მარილები, ნიშნავს, რომ ყოველას უნდა ფტკიოს. ზუსტად ეს არის უბრალოდ, როდესაც არ იცი რა ჭირს ადამიანს, გაიმართლო თავი, რომ ვიპოვე მიზეზი. შიდა ქალისნევა საერთოდ მითიური დიაგნოზია. შიდა ქალისნევა თელ იმაში დანიაში 110 არის წელიწადში. შიდა ქალის, ანუ ქალას შიგა წნევა. შიდა ქალის წნევა და ესეთი ჟარგონია. ხო და ერთხელ ოთარტატის უნდა თქვა გარე ქალის წნევა, მაშინ რა არისო? შიდი ძო ქალის წნევა. ხო, მაგრამ შიდა ქალის წნევაზე შარდენ პრეპარატებს აძლევენ ადამიანებს, თავისუფლდება როგორც ჩანს სითხისგან და უვლით მათ თავის წნევა. მოდი, რა ვთქვა, იცი? შიდა ქალის წნევა ვთქვა მაყურებლისთვის უფრო კარგად რო დაიმახსოვრ, ეს დიაგნოზი არის 99% არის ტყუილი, ანუ სიცრუე. და ეს არის ბავშთა ნევროლოგიის ყველაზე სამარცხვინო ფურცელი და საბედნიეროდ არის ესეთი ნევროლოგები, მთელი თაობა შეიქმნა, რომლებმაც უკვე დაივიწყეს ეს ავადხსენებული შიდა ქალის წნევა, რომელსაც ბავშვებს თხილა აწამებდნენ, აძლევდნენ შარდენებს, ეუბნებოდნენ, რომ წიაღებში გაქვს დაჭრილვა, გაქვს თხილა მკურნალობდნენ ანტიბიოტიკებით, ეუბნებოდნენ, რომ და მარილები გაქვს პატარა ბავშვს, იმიტომ რაღაცას ნახავდნენ იქ მალაში. და ანუ გამოკლებს უნდა ძალიან დიდი სიმთხილი წაკითხვა. მე თაობა განადგურდა, შეიძლება იყოს არ განადგურდა. არა, განადგურდა. ნიკოლოს, ძალიან დიდი რაოდენობით წამლებზეა საუბარი, რომელსაც ამ დიაგნოზებს აუცილებლად მოყვება. თაობა
თაობა გაუმწარდა სიცოცხლე, საქმეც მაგაშია. თუ გაგეპარა ესეთი სიცოცხლის საშიში თავის ტკივილი, მას შეიძლება სიცოცხლეს ზიანი, სიცოცხლეს საფრთხე შეუქმნას. მაგრამ ის 6%, 5-დან 6%-ამდე, რომელიც მცდარი დიაგნოზის გამოა საქართველოში და ცუდი მკურნალობის და მართვის. ეხლა ამაზე მარტო ექიმები კი არ არიან დამნაშავე. ადამიანებიც არიან და დამნაშავე, რომლებიც ან გვიან მიდიან ექიმთან, ან არასრულებენ და ექიმის თხოვნას, ექიმის რეკომენდაციას. განსაკუთრებით ძალიან გვიჭირს ჯანსაღი ცხოვრების წესის შესახებ რეკომენდაციების მიცემა. გეუბნება, ბევრი წყალი, ოჰ, არ შემილია მე წყლის დალევა. კი, მაგრამ თავი წამლის კიდვა შეგილია. მე არის კამპანიური მკურნალობა არის. თავიდან ინტენსიურად დადის ექიმთან, მე გული გაუტყდება და შესაბამისად ზუსტად აქ იჩენს თავს. ზოგი ბავშვობაში, როდესაც წარუმატებელი იყო ექიმთან სიარული, მე აღარ მიდის საერთოდ ექიმთან და ნდობა და ეს ფსიქოლოგიური მომენტია და სკოლიან. ეს ნდობა არის დასაბრუნებელი ექიმების გადა, ამიტომ ყველა ქვეყანაში, განვითარებულ ქვეყანაში, ვინაიდან 385 თავის ტკივილი ესე ზეპირად არ შეიძლება ყველა ექიმი იცოდეს, ხო? ამიტომ ოჯახის ექიმი სვავს ძირითადად მარტივად სამკურნალო თერაპევტები, ყველა ვალდებულია თავის ტკივილს უკურნავს, არუცილებელი არ არის მივიდეს ნევროლოგთან. და ნევროლოგთანაც, როდესაც მიდის აი ასეთი გაჭიანურებული, რაც თქვენ ბრძანეთ, ხო? ყოველდღიური თავის ტკივილი უნდა გააგზავნოს ტკივილის ცენტრში. ახლა რა არის ტკივილის ცენტრი? არსებობს ესეთი ჩვენთან ტკივილი? როგორ არა, რამოდენიმე თავის ტკივილის ცენტრი არსებობს თბილისში და ჩვენ გადაწყვეტილი გვაქვს ყველა დიდ ქალაქში გავაკეთოთ. ანუ თავის ტკივილის ცენტრი რა არის? განსაკუთრებით მოთმინების მქონე ადამიანების, სადაც არ არის დრო დამქირავებელი, ანუ მეპატრონე, არ ეუბნება რომ ჩქარჩქარა გაუშვით პაციენტი. იმიტომ რომ თუ 15 წუთში უშვებს ზოგადად ადამიანი, იქ საათ ნახევარი მაინც გამოკითხვაში ატარებს და ორი ექიმი როგორ დაკითხვა ხდება. დაახლოებით ისე მთელი ცხოვრების ისტორია უნდა შეადგინოს. მთელი ბავშვობა მქონდა გამწარებული, ნანიკო საოცარი საშინელი მუცლის ტკივილი მქონდა ხოლმე და ვერავინ გამაქანებდნენ საავადმყოფოში, გამსიჯავდნენ ის და არაფრით მერე თავისით გამივლიდა ხოლმე. ერთხელ იტალიაში ამტკივდა ისე, რომ აი სიარული კი არა, ყველაფერზე ლაპარაკიზე, მეტი აი ესე ქუჩაში გამოიძახეს სასრაფო, თამთა დამაწვინეს ამ სასრაფოს მაგაში, რაღაცა გადამატარეს, გადმომატარეს, იქ ციცლა თაინთო რაღაცა და მითხრეს, რომ მიდიო სასტუმროშიო და ცხელი შხაპი დაისხი ფეხებზეო. ერთ წუთში გამიარა, მერე ვისხავდი ამ ცხელ შხაპს და ეხა საერთოდ გამიარა. აი დიაგნოზი ძალიან კარგი, შეიძლება იქ არ მისცა თავის თავს უფლება იტალიმა ექიმა, იმიტომ რომ ის არ იქნებოდა თავის ტკივილის სპეციალისტი, ხო? პირველი დახმარების ის მუცელი ტკივილი. არა, ფეს პასიცივე, ანუ ხო, მაგრამ შეიძლება იყოს მუცლის ტკივილი და არ იყოს თავის ტკივილი და ეს იყოს შაკიკი. შეიძლება იყოს გულისრევა და უმიზეზო და ის იყოს თავის ტკივილი სათ შაკიკი. შეიძლება იყოს ღებინება და ესე იგი გაურკვეველი და გაუგებარი და ეს იყოს შაკიკი. შეიძლება იყოს ცნობიერების შეცვლა, შეიძლება იყოს კისერულობა, შეიძლება იყოს რაღაცა გამოსახულების შეცვლა, დატეხილი ხაზები, ნათი წერტილები და იყოს შაკიკი. საქმე იმაში გახლავთ, რომ შაკიკი შეიძლება თავის ტკივილის გარაშეც იყოს და ამას ვეძახით ხოლმე თავის ტკივილის გარაშე. ვინაიდან შაკიკი ეს არ არის ტოლობის ნიშანი თავის ტკივილის, თან უბრალოდ შაკიკი ხშირად იძლევა თავის ტკივილს. შაკიკი ხშირად იძლევა ნახევარი თავის ტკივილს, მაგრამ არ არის აუცილებელი. შაკიკი 25%-ში იძლევა აურას, მხედველობის სიმსივნეს, ხელის დაბუჟებას, დადამლევებასაც კი, მაგრამ არ არის აურა აუცილებელი. საქმეც მაგაში გახლავთ, რომ აუცილებელი სიმპტომები თავის შაკიკის ეს არის, რომ ადამიანი პერიოდულად უნდა გახდეს სუდად და არ კონდეს ხალის. და შემდეგ თითოეული სიმპტომი შეიძლება განმეორდეს. ანუ სამსაფეთ შესაძლებელია, რომ თქვენ შაკიკის შეტევა ქონდათ და ფეხი გაგიცივდათ, ამ შემთხვევაში ფეხის გაციება იყო ხელშემწყობი ფაქტორი. აი ზუსტად ეგეც პრობლემაა საზოგადოება, მარიც ის მაგალითად ცუბუკი ტრავმა და ატკივდა თავი. ამბობენ რომ ტვინის შერყევა, არავითარ შემთხვევაში ტვინის შერყევა სჭირდება აუცილებლად, უნდა იყოს გაუცხოება, აუცილებლად უნდა იყოს დავიწყება ფაქტების და აუცილებლად უნდა იყოს ცნობიერების გამოთიშვა. ამ სამიდან ორი მაინც უნდა იყოს, ან ერთი მაინც. იმასაც კი ამბობენ, რომ დაწოლა 40 დღე აღარ არის საჭირო თავშერყევა. არა, საერთოდ არ ჭირდება შაღებას და ესა შერყევას მკურნალობა, საერთოდ არ ჭირდება. თვითონ დგება. რა თქმა უნდა, მაგრამ შერყევამ შეიძლება გაუკეთოს ხელშეწყობა იგივე შაკიც, რომელიც იყოს ჩუმად მანამდე. ანუ შესაბამისად, ზუსტად აი აქ არის ის დაუსმელი დიაგნოზები, არის ზუსტად აი ჩამონათვალი, რა ჩამონათვალი. ჩამონათვალი. ეს არის ქალაში გაწნევა, რომელიც ცრუთ არის დასმული, ეს არის ცრუ ოსტეოქონდროზი, ეს არის ცრუ სიზარღვების შევიწროება,
ეს არის ცრუ არტერიული წნევა. არტერიული წნევა შეხენ 126-ში ჩემთვის მაღალია. ეს არის მითი, აბსოლუტური მითია. მოკლედ ყველაფრის წაკითხვა შეგვიძლია ამ წიგნში და ასე ძალიან საინტერესო. 385-ვე კივილს ეშველება. ყველაფერში გარკვევა და ეს უცნაური, იმიტომ არის რომ წიგნის წაკითხვამდე არის უცნაური, მაგრამ ბოლოს იგი გახდება საცნაური. ძალიან კარგი სტორი ყავდა ვისაუბრე თავის ტკივილზე, მეორადზე არა, პირველად თავის ტკივილზე, რომელიც შეიძლება ნებისმიერმა ადამიანმა მოვიშოროთ. დიდი მადლობა მომგზანებისთვის. ხვალიდან უკვე ციგნი გაიყიდება, დღეს არის უკვე პარნაში, სანტა-ესპერანსაში, ჯამთელობის ინსტიტუტში და ბიბლიოსი ხვალიდან გაყიდეს. წარმატებებს გისურვებთ. მოკლედ გვეშველა თავის ტკივილზე, ახლა კიდევ ერთი სამედიცინო თემა, მეგობრებო, ბატონო გოპიტა.